მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს არის პოდკასტი ლალისთან ყავაზე და დღეს ჩემი სტუმარია ელზა ჯიჯიეშვილი და მიზეზი იმისა თუ რატომ მოვიწვიე ელზა დღეს ჩემს პოდკასტში არის ის რომ ელზა არის ადამიანი რომელიც წელს ამთავრებს უნივერსიტეტს მას დიდი სურვილი აქვს რომ გახდეს მასწავლებელი და მე მინდა ელზასთან ერთად ვისაუბრო იმ გამოწვევებზე რის წინაშეც დგება მასწავლებელი როცა მას პროფესიული განვითარება ჭირდება როცა მას უნდა რომ განვითარდეს და გაიზარდოს როგორც ერთი მხრივ სპეციალისტი და მეორე მხრივ მასწავლებელი მოგეხსენებათ ეს ხშირ შემთხვევაში ერთი და იგივე სულაც არ არის მოკლედ ამ საკითხებზე მინდა დღეს ელზასთან საუბარი ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩემთან მართალი გითხრა ჩემი ყველაზე საყვარელი საქმიანობა არის ეს რომ ჩემი ყოფილი ან არსებული ან რაღაცა ჩემი სტუდენტი ან ჩემი მოსწავლე რო არის ჩემი რესპონდენტი მაშინ მაგ როგორი განცდა იცით რაღაც საოცარი თვითკმაყოფილების გონია რომ რაღაცა გამიკეთები ამ სამყაროში და ყველა არა ვარ მოსული რომ ადამიანები რომელთა განვითარებაში რაღაც პატარა წვლილი მაქვს შეტანილი მე ჩემი რესპონდენტები ხდებიან და ხდებიან იმის ღირსი რომ რესპონდენტები იყვნენ საერთოდ ვიღაცის არა მხოლოდ ჩემი ამ შემთხვევაში ვიტყოდი რომ უფრო დიდი წვლილი იქიდან გამომდინარე რომ ანუ ძალიან ბევრი რაღაც გვასწავლეთ პედაგოგიკასთან დაკავშირებითაც და მომეცით პრაქტიკის საშუალება პირველ რიგში ამას ვიტყოდი. ხო, აი ეგ არის ძალიან საინტერესო ამბავი. ჩვენ მუდმივად მასწავლებლები ვართ ორი პარადიგმის წინაშე ვდგავართ, ხო? ერთი არის პლატონური პარადიგმა და მეორე არის ლოკისეული, ხო, ჯონ ლოკისეული პარადიგმა. ერთი თეორეტიკოსი, ანუ პლატონი რა ვიცი, ალბათ კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე პირველი და უდიდესი მასწავლებელია, ხო? პლატონის მიხედვით ადამიანი რაღაცა ტიპის ცოდნებით იბადება და განათლებას მხოლოდ ის ევალება, რომ ის მისი შესაძლებლობები რაც არის, ის გამოავლენინოს, თუმცა განათლებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. პლატონთან ისე ხანდახან ისე ესმის, რომ თითქოს რახან პლატონი თანშობილი იდეების არსებობას აღიარებს, თითქოს განათლებას მეორე ხარისხოვანი მნიშვნელობა. არა, პირიქით, პლატონი თვლის, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ განათლებამ უნდა შეძლოს ადამიანის შესაძლებლობების გამოტანა, ხო? და დაეხმაროს ამ შესაძლებლობების რეალიზაციაში ადამიანს და მეორე არის ჯონ ლოკი, რომელიც ამბობს, რომ ადამიანი არის სუფთა დაფა და რასაც ასწავლი, რასაც დაწერის და იწერება. მოკლედ ამ ორი ამბავი, ესე იგი ერთი არის, ასე ვთქვათ, მოდი ასე ვთქვათ, თეორეტიკოსი, რომელიც ამბობს, რომ უკვე ვიცით, ანეკდოტია ხო იცით ასეთი გურულს ეკითხებიან, რომ ჩინური ენა და ლიტერატურა თუ იცი, ყველაფერზე პრეტენზია ქონდა, აი ვიცი, ანუ ვიცი და თუ იცი ჩინური ენა და ლიტერატურა და მეწოდინებაო. პლატონის განათლების თეორიაზე სულ გურულის ანეკდოტი მაგზადდება, იმიტომ რომ კი ბატონო, თუ დაფიქრდები, შეიძლება რაღაცა გწოდე, რო გეწოდინება ეს იცი, ხო? და მეორე არის ჯონ ლოკი, რომელიც ამბობს, რომ არა, ანუ რას უკაცრავად ის გარემო, რომელშიც ადამიანი ყალიბდება, ის მიკროსოციუმი, ის სივრცე, რომელშიც ადამიანი ყალიბდება და ის შთაბეჭდილებები, რომელიც მის სულზე იწერება, ეს ქმნის ადამიანს. და ეხლა ჩვენ მასწავლებლები, თანამედროვე მასწავლებლები, რაღაცაა ჟონგლიორობთ, ხო? ამ ორი დიდი ავტორის, ჟონგლიორობად ალბათ ცუდი სიტყვა, უბრალოდ რაღაცაა ვახდენთ ამ შეპირაპირებას, თითქოს აი მე მაგალითად ყოველ დღიურად ვაწყდები ამას რა, აი ამ პარადიგმების ზღვარზე გავდივარ, რომ ერთი მხრივ ის უნარები, რაც ადამიანში არის და მეორე მხრივ ის რომ გარემო, შენ, გარედან მიღებული ცოდნა გავლენას ახდენს მის ფორმირებაზე. ხო? და აი შენ მე როგორც ფილოსოფოსი აი სულ ამებში ამ რაღაცებში ვტრიალებ და ექსპერიმენტები როგორ არიცი თუ ერთით ნოლია ხან პლატონის სასარგებლოდ უცებ მე აქედან გადანაბრდება და ბოლოს მივხვდი რომ არის ჯგური როცა ასეთი სერიოზული ინსტრუმენტები გააქვს მასწავლებლებს ორივე ინსტრუმენტი უნდა გამოიყენო ყველა მაშინ როცა ის საჭიროა. აი შენ რა გაჭირვებების წინაშე დგები ხოლმე? როცა პირველ რიგში ვიტყვი, რომ მეტად რთული პროფესია არის. ერთი შეხედვით ბევრი ფიქრობს, რომ მარტივია, მაგრამ ძალიან საპასუხისმგებლოა, ძალიან საპასუხისმგებლო. მეორე ის, რომ გარემო თვითონ სადაც მოსწავლე განათლებას იღებს, ყველაზე მნიშვნელოვანია. იქედან გამომდინარე, რომ
თავდაპირველად ისინი სწორედ გარემოს აქცევენ დიდ მნიშვნელობას და თვალებით ხედავენ ყველაფერს. ჯერ ხედავენ და შემდეგ ისმენ. აქედან გამომდინარე პირველ რიგში თვითონ ატმოსფეროს როგორ ატმოსფეროსაც შექმნის შენ მასწავლებელი, ამაზე ძალიან დიდი რამ არის დამოკიდებული. ამისთვის გჭირდება, რა თქმა უნდა, დადებითი ხასიათი პირველ რიგში შენი განწყობა თუ როგორ იქნება მოსწავლების მიმართ განწყობილი და მეორე ის რესურსები, ესე რომ ვთქვათ, რის საშუალებასაც გაძლევს თვითონ სკოლა. სამწუხაროდ, ეხლა დღევანდელი გადმოსახედიდან არის ძალიან ბევრი ისეთი სკოლები, სადაც არ არის ამის საშუალება, მაგრამ თვითონ მასწავლებელი უნდა იყოს ისეთი, რომ ახალი ინოვაციები შეიტანოს. არის ბევრი რამ, რაც შენ შეგიძლია მოიფიქრო, ესე რომ ვთქვათ, საკაკუთილო პროცესის შეცვალო, სხვადასხვა მეთოდები გამოიყენო. და ასე შემდეგ. თუმცა იმპროვიზაციას მიმართო, კი. მაგრამ იმპროვიზაციის გარეშე არ არსებობს საკაკუთილო პროცესი. კი, მაგრამ მინახია ისეთი მასწავლებლები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ მიყვებიან სამსახურია და მეტი არაფერი და მხოლოდ იმ პროგრამას, რომელიც გაწერილი არის წიგნის მხრივ. და ახლა თან რა არის? შენ ხო ის არ ახარ რაღაცა 900 წლის უკან სკოლის და უნივერსიტეტის მერხიდან წამოსული, ხო? ეს შენში ახლა ძალიან ახალია, ხო? უცოცხალია ეს ემოციებიც. სასკოლო ემოციებიც, საუნივერსიტეტო ემოციებიც. შენ როგორც მოსწავლეს ჯერ არ დაგისრულებია, ხო? აი ეს ფაზა, მოსწავლეობის ფაზა. და ნახე, როცა აი ამ შენ თვითონ ხარ მოსწავლე და მოსწავლეობის რაკურსიდან უყურებ სხვანაირი არის. აი ვითვალისწინებ ყოველთვის იმას ჯერ პირველი აი თვითონ მე რანაირ სიტუაციაში ვიყავი, რა მინდოდა რომ მქონოდა, ესე რომ ვთქვათ, რას ვისურვებდი, რომ აი მასწავლებელს რაღაცა ახალი გაეკეთებინა, ახალი ინოვაციები შემოეტანა და ყოველთვის ვცდილობ, აი დღეს უკვე მოსწავლესთან, როდესაც მაქვს კონტაქტი, რაღაცა ახალი შევთავაზო, რომ უფრო დავაინტერესო. ეს არ იყოს მხოლოდ სწავლება, ესე რომ ვთქვათ, იყოს მხიარული, საინტერესო და მეტად სახალისო. იცი, ვინცაც ალბათ ჩვენს საკვირაო სკოლაში გაუვლია თუ ჩამოუვლია, ყველას აქვს ერთი მნიშვნელოვანი გარემოება შეგრძნობილი. ანუ რა არის ეს? რომ განათლების, კი არა და ცოდნის მიღების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არხი არის ემოცია. ანუ ემოციური ფონი თუ არ ჩაეფინა, იქ ვერანაირი შემეცნება ვერ მოხდება. და თან რა არის იცი? აი ის ახლა რასაც ამბობდი შენ, ხო? როგორც აი მასწავლებლის და მოსწავლის აი მაშ პედაგოგში მე ყოველთვის ვიცახი, რა ძალიან ხშირად დავდივარ ტრენინგებზე, რაიმე ტრენინგი თუ არის, ანუ გიშდები რა ამ გარემოზე, ეხლა ცოტა იკლო გასაგები მიზეზების გამო ამ სატრენინგო გარემოებმა კი არა და პროგრამებმა თვითონ რაშიც მონაწილეობს იყვება აი ევროპულ, ამერიკულ გრანტებში ვიღებდი ხშირად მონაწილეობას. აი როგორც მონაწილე უბრალოდ და ერთ-ერთი მოტივი იყო ის, რომ არ დამვიწყებოდა რას ნიშნავს მოსწავლეობა. ანუ ტრენინგის პროცესში მსმენელი ხო იმ შემთხვევაში როგორც მოსწავლე ასე ხარ და სულ მინდა რომ ეს შეგრძნება მქონდეს. ეს შეგრძნება თუ განელდა, აი ის ტრანსფორმაცია, რასაც შენ იცახი, რომ ჩემი თავისთვის რასაც ვისურვებდი, ის მინდა რომ მოსწავლეს გაუკეთო, ხო? აი ეს რო არ ჩაქრეს, ხშირად უნდა იყო მოსწავლის პოზიციაში, რომ მქონდეს ეს დრაივი, რომ აი სულ მუდმივად რაღაცა აკეთოს, სულ მუდმივად იყო ესეთი ტრენდული, მუდმივად მქონდეს რაღაც სიახლეები, რაღაცა მქონდეს ბავშვთან ისატანი. კი, მაგრამ თან პარალელურად ამასთან ერთად გასათვალისწინებელია ისიც, რომ ეს ქაოსში არ უნდა გადავიდეს. მართვასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რაზეც პრაქტიკები, რა თქმა უნდა, ყველაზე კარგად ეხმარება ახალ მასწავლებელს. პრაქტიკაში უფრო ნელ-ნელა მოდის და იხვეწები. და ქაოსში რას გულისხმობ? თვითონ გაკვეთილი არ უნდა იქცეს ქაოსურად, მოსწავლეები, რომლებიც მხოლოდ ამ შემთხვევაში გართობაზე არიან გადასულები. უნდა ქონდეს თვითონ საგაკვეთილო პროცესი რო იყოს გართობა. ხო, აი ეგ არის. საგაკვეთილო პროცესი უნდა იყოს გართობა და პარალელურად ამასთან ერთად სწავლაც უნდა მიმდინარეობდეს. მაგრამ მოსწავლე
ანუ ამ იმასაც ინფორმაციასაც ამ იმით ხუმრობით რა სხვადასხვა მეთოდებით და აქტივობით რო შენ გადასცემ ახალ მასალას ამ შემთხვევაში ამაზეც უნდა გამახვილოს ყურადღება და ესეც უნდა ესე რომ ვთქვათ მე მგონი მიგიხდი რასაც ხოლმე ძალიან ხშირად არის მეთოდებით გადაცემა ხო და რაღაცა იმაში და საბოლოოდ ეს მეთოდი რატო გამოიყენა და რაში გჭირდებოდა ეს იკარგება ეს იკარგება კი ანუ უნდა გქონდეს ყველაფერს მნიშვნელობა და მოსწავლეები უფრო ესე რომ ვთქვათ ამით დაინტერესო რა და ეს ერთ-ერთი ხო არ არის მარტივი აი ეს ძალიან მნიშვნელოვან ამბებზე გაქვს ნაფიქრი კი რაც ერთადერთი აი უნივერსიტეტის განმავლობაში ახლა ავირჩიე პედაგოგიკა და ამ მხრივ ვიღებ განათლებას მაგრამ რაზეც შედარებით გული მწყდება იქნებოდა ის რომ უფრო მეტი პრაქტიკა საჭიროა იქედან გამომდინარე რომ მასწავლებელი წენა როგორც ვახსენე ამ პრაქტიკაში იხვეწება და ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობს. ამის საშუალება თქვენმა სკოლამ მომცა რომ ანუ პრაქტიკაში ყველაფერი განმეხორციელებინა. ხო და ეს პრაქტიკაც არ არის. საერთოდ მაქსიმალისტი უნდა იყო რომ რაღაცა მინიმალურზე გახვიდე მინიმალურ შედეგზე, მაგრამ აი მაგალითად ძალიან ხშირად მაქვს ხოლმე ძალიან ხშირად არა, მაგრამ არის რაღაც ესეთი იმედგაცრუებები, ხო იცი მთელი იმის განმავლობაში გეგმავ, გაკვეთილს რაღაცა თემაზე მუშაობ, რაღაცას ესე აწყობ, აქტივობებს რაღაცას აწეკწიკებ და უცებ მიდიხარ და არ წაიღო რა. რაღაცა ბავშვები ვერ დაინტერესიან ეს თემა რაღაცა მათთვის ისე რა შემთხვევაში არ ინტერესდებიან შენი აზრით. გათვალისწინებელია. რაღაც ჩემი მიგნებები მაგ და როდის არ ინტერესდებიან ბავშვები ამ თემებით. პირველი ის რომ ანუ თავიდანვე არ უნდა დაიწყო დაკურებული ვარ ანუ მაგაზეც რომ თავიდანვე არ უნდა დაიწყო პირდაპირ ესე რომ ვთქვათ აქტივობით. ანუ ჯერ ინტერესი უნდა გააღვივო იმ თემასთან დაკავშირებით, რასაც ხსნი. ანუ გამოწვევა. ხო, გამოწვევა, ხო, კი, უნდა გამოიწვია ბავშვები და შემდეგ უკვე აძლევ აქტივობას, რომელშიც აი მთელი გულით და სულით არიან ჩართულები და მართლა მუშაობენ და მართლაც იღებენ იმას. აი მე ვთვლი რომ ყველაზე კარგი ისა კარგად დაგეგმილი თუნდაც უნივერსიტეტში იყოს და მგონია ასეთი შემთხვევები რომ უი ამაში ნიშანს ვიღებთო ანუ დავიწყდათ რომ ეს სიამოვნეს ყველაზე მეტად რომ ანუ ნიშანზე ორიენტირებული სწავლებაც არ უნდა იყოს ანუ აი ამას არ ვემხრობი არანაირად რომ ბავშვი მხოლოდ ნიშანზე ან ჯილდოზე არ უნდა იყოს ორიენტირებული გარე მოტივაცია არ უნდა გქონდეს უნდა გქონდეს შინაგანი მოტივაცია ისწავლოს იმისთვის რომ ანუ უნდოდეს თვითონ აინტერესებდეს და ეს ინტერესი საიდანაც მოდის თვითონ მასწავლებელი აკეთებს ამას. მასწავლებელი აინტერესებს. იცი რა მაინტერესებს ხოლმე მეტად აი დიუის და ბევრ თეორეტიკოსს აქვს ეს ჯონ ლოკსაც აქვს იმასაც აქვს ჯონ ჰოლცაც ეს აქვს ანუ თანამედროვე ავტორებთან ბევრთან შემხვედრია ის რომ აი ადამიანი იბადება ცნობის მოყვარე არსებად და ეს ცნობის მოყვარეობა ის იმპულსები რაც აძლევს ადამიანს ცოდნის შეძენის სურვილს ხო და უნარს ხო აი რა ხდება ამ განათლების სისტემაში ისეთი განათლების პროცესში ისეთი რომ ეს რაც ადამიანს თანშობილად აქვს რომ უნდა ადამიანები homo sapiens ხო შემეცნებელი არსება რომ უნდა ისწავლოს აი რა ხდება ამ განათლებაში ისეთი რომ ზუსტად ამ ცნობის მოყვარეობას ურტყამს და ეს ცნობის მოყვარეობა კვდება პირველი იცი როგორი ისა მაქვს ახლა შენ ხო უყურებ არა თან მოსწავლეც ხარ და თან მასწავლებლის პოზიციიდან უყურებ წარმოიდგინე ახლა რომ აი აუდიტორიაში მენატრება თვალებში რომ ნაპერწკალი აქვს ისეთი სტუდენტი იცი როგორი უკავშირე მართლა რობოტი ხო არ ახარ არა შეხვედი ლექტორი ლექციაზე გინდა რომ რაღაცა აქტივობები მოგიმზადებია კვიზები გაქვს გაკეთებული რაღაცა ონლაინ რესურსები გაქვს გამოყენებული იქ ვიდეოები თან იცით ხო ჩემი ლექციები ესე დატვირთული არის ასეთი დამატებითი მასალებით ხო და აი ამდენი გიმუშავი ამდენი ისა რაღაც იმას რა უყურებ რომ ამ ტელეფონშია ჩამწვრალიანის თითქოს და სულ დაკავებული მყავს სულ რაღაცა ხანდაჯგუფებები მაქვს ხანდებატები მაქვს ხან ისა არა ძნელი არის რა აი ამ ნაპერწკლის ანთება თვალებში
აი მაგის მიზეზი ვფიქრობ ის არის, რომ მოსწავლეები დღესაც კი შეჩვეული არის ძალიან ბევრი behaviorisტული მიდგომას. აი ეს behaviorisტული მიდგომა, რაც მეტად გავრცელებული არის სკოლებშიც და სამწუხაროდ უნივერსიტეტებშიც. და როდესაც აი ეს ჩაბეჭდილი აქვთ თავში, ასე რომ ვთქვა, და აი ყოველდღიური რუტინასავით არის უკვე, რომ აი შევიდა მასწავლებელი შევიდა საკლასო ოთახში, მოყვა გაკვეთილი, დავალება მიცედა, დასრულდა მე ტერაპია უნივერსიტეტში ხომ ასე არ არის? ანუ ეგრეც ხდება ხოლმე არის კონკრეტული ლექციები, სადაც ანალოგიურად ხდებოდა სემინარებიც და უკვე იმდენად მიჩვეულები არიან და რუტინულად არის ეს ყველაფერი, რომ აი ახალი ლექტორიც რო შემოდის, გონიათ რომ ანალოგიურს გააკეთებს და ანუ ანალოგიურის მოლოდინში არიან თავდაპირველადაც. მაგრამ შემდეგ აი თქვენ ლექციებზე მაგალითად თავდაპირველად მე საერთოდ არ ველოდებოდი თუ რაიმე ახალს ესე რომ ვთქვათ შემოიტანით, მაგრამ შემდეგ უკვე პირიქით მაინტერესებდა და შემოვდიოდი ბევრი სხვა ლექტორის მასეც ლექციები, რომელსაც ახალი ინოვაციები და სხვადასხვა მეთოდები ჰქონდა შემოტანილი, რაც უფრო მაინტერესებდა, ვიდრე აი მხოლოდ მსმენელის როლში ყოფნა. ხო, მაგრამ ახლა ნახე რა ხდება. აი, კითხვის არსირაში მდგომარეობდა, რომ ანუ რა ხდება ისეთი, რომ ეს ცნობის მოყვარეობა არის დაკარგული. მოტივი რა არის ამ ცნობის მოყვარეობა არ აინტერესებს რას და აი მასწავლებელი და არა მასწავლებელი, როგორ კითხრა, პირველი აი ესეთი მეთოდებზე, რაზეც უნდა დაეფუძნოს მასწავლებელი, ეს აი რაღაცა სოკრატული მეთოდები, ხო? არ აინტერესებს რა არის ეს სოკრატული მეთოდები, არ აინტერესებს ვინ იყო სოკრატე. ანუ ეგ უკვე თვითონ მოსწავლის ინტერესებიდან გამომდინარე, მასწავლებელი უნდა მიუდგეს და აღმოაჩინოს მოსწავლეში ის რაც მოსწონს და შემდეგ იმაზე უნდა გააკეთოს, ასე რომ ვთქვათ, ორიენტირება. იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც თვითონ მეც არ მაინტერესებს და რა თქმა უნდა, არ არსებობს მსოფლიოში ადამიანი, რომელსაც ყველაფერი აინტერესებს ალბათ, ხო. როდესაც ნახავ აი მარცვალს, რომლის მისწრაფებაც აქვს თვითონ მოსწავლეს და შემდეგ იმაზე გააკეთებ ორიენტირებას, ვფიქრობ, მე უკვე აი ნაპერწკალიც გამოჩნდება და იმასაც დაინახავ. შენთვლი რომ შეიძლება ნაპერწკალი. მე კიდე რა მგონია. ხო, გახვევება სჭირდება ჩემი აზრით. მე რა მგონია, ესე იგი არასწორად მგონია. მე მგონია რომ ნაპერწკლიანი უნდა დაგხდეს. და ხო, ანუ შენი ძახი რომ ნაპერწკალი მე უნდა ავართო. კი, ეგრე ვფიქრობ. კი, ვიფიქრებ. იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრს დაბალი მოლოდინი აქვს და შემდეგ მომხდარა ის, რომ ეს მოლოდინები უფრო ამაღლებულა. ხო, და ის ნაპერწკალიც გახვევებულა. მასწავლებელმა უნდა მოახერხოს. ხო, ალბათ მართალი ხარ, იმიტომ რომ ბავშვი და სტუდენტი ყოველთვის არის პროდუქტი იმ სისტემის, რომელშიც ის არის და ალბათ სტუდენტის და მოსწავლის დადანაშაულება არასდროს არ არის სწორი პოლიტიკა, იმიტომ რომ რაცაც ვზრდით და რასაც რა პროდუქტიც გვაქვს, ეს არის ხო. მე ყოველთვის ასე ვუყურებ ეს იდეაში, რომ თუ ბავშვი რაღაც არ მოგწონს, დადგეუდა და სარგეში ჩაიხეთო. ხო. რაში გაქვს მიქარული, ხო, სხვანაირად არ გამოდის. და აი შენ თუ ქონია ასეთი აი ეს თვითგვემის მომენტი, როცა გიფიქრია, რომ აი რაღაცა შეგშლია მოსწავლესთან. კი, მქონია ბევრჯერ, იმიტომ რომ აი წეგან როგორც ახსენეთ, დაგეგმილი მქონდა რაღაცა სხვადასხვა აქტივობები, რომელზეც მეკონა რომ ძალიან დაინტერესებოდნენ და აი ყველანაირად ჩაერთვებოდნენ, მაგრამ ანუ არ მომხდარა ისე, როგორც მე ვფიქრობდი. და ანუ მომავალი მასწავლებლებისთვის ერთი რამ მექნება სათქმელი, რომ ანუ შეიძლება ის მოლოდინები რაც არის, თუნდაც პირველ გაკვეთილზე, როდესაც პირველად შედიხარ მოსწავლეებთან, ანუ შეიძლება ის მოლოდინები არ გამართლდეს, მაგრამ ანუ мотивация მაინც არ უნდა დაკარგოს, იმიტომ რომ ანუ ეს პირიქით უფრო мотивირებული უნდა იყოს აქედან გამომდინარე, რომ ანუ უფრო მეტი და მეტი უნდა შეძლოს, უნდა მოიძიოს ის მარცვალი, ასე რომ ვთქვა, რითაც კაჭის გამოსადები რომ ემოციაზე გამოსა. შემდეგ აი მეორეჯერ როდესაც შევა, მე უკვე ბავშვები უფრო დაინტერესოს და ასე რომ ვთქვა, გამოიწვიოს. ისე ძირითადად რა არის ის თემები, რომელიც თქვენ თაობას აინტერესებს, თქვათ და ესეთია, რასაც შეიძლება გამოსდოს კაცი. აი დღეს უკვე ტექნოლოგიები ყველას აინტერესებს და აი ტექნოლოგიებთან მუშაობა უფრო მოსწონთ, ესე რომ ვთქვათ. მაგალითად, აი
კაჰუტი, სადაც ჩამიტარებია და გამიკეთებია, ყველას მოეწონა აბსოლუტურად. ასევე იღბლიანი ბორბალს ვეძახი მე პირადად. ეგრეც გამიკეთებია, სადაც კითხვები არის კონკრეტულ თემასთან მიმართებაში და ბავშვები ატრიალებენ, რომელზეც დაждდება ის არის, შემდეგ იმაზე პასუხს სცემენ და აი ეს ეს ახალი ტექნოლოგიებთან მუშაობა, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მოსწონთ და უნდა ჩართვა აი პრეზენტაციები, ვიდეოები, რაღაცა თემას როდესაც ხსნი ახალ გაკვეთილს, სანამ გაკვეთილის ახსნას დაიწყებ იმასთან დაკავშირებით თუ რაიმე ორწუთიან ვიდეოს აჩვენებ, რომელიც ცოტა ინტრიგული იქნება, ინტრიგა შეიტანს, დაინტერესებს და შემდეგ უფრო კარგად მოგისმენენ, კითხვებიც გაუჩნდებათ ამ თემასთან დაკავშირებით და უკვე ცოცხალი პროცესი უნდა აჩვენო და რაღაცა სადღაც 200 წლის წინ რაღაც ხდებოდა არა, ხო, ცოცხალი პროცესი და შემდეგ უკვე კითხვების გაუჩნდებათ, ჩაერთვებიან გაკვეთილის, აი ახსნის პროცესშიც, როდესაც უხსნი, მაშინაც კი უჩნდებათ ძალიან ბევრი კითხვა და მოტივირებულებიც არიან და უფრო მეტად მხოლოდ მსმენელის როლში არ არის. რაც მიხარია მე პირადად, როცა ეგრე ხდება. ხო, ამ ინტერაქციის გარეშე შეუძლებელი არის ეს მასწავლებლის და მოსწავლეს ურთიერთობა მთლიანად ინტეგრაციაზე არის დაფუძნებული. აი რას ეტყოდი ესეთ შენ თაობის ადამიანებს. რა არის იცი? აი მე რო ვუყურებ, ხო, ეხლა ძალიან ახალგაზრდები ზოგიერთი ძალიან ისე თქვათ რა ვიცი. მე ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, ლექტორი 21 წლის ვიყავი. ხო, როცა მიმიწვიეს ბათუმის ერთ-ერთ უნივერსიტეტში, კერძო უნივერსიტეტში ლექტორად და მახსოვს ჩემი ემოციები ამასთან დაკავშირებით და ის პასუხისმგებლობის ის ხარისხი, რითაც ამ საქმეს ვეკიდებოდი და როგორ ფიქრობ, არის თუ არა სწორ, თუმცა ახალგაზრდობას აქვს ერთი ნაკლი, რომ რაღაც გამოცდილება აკლია, ნაკლები არის, ასე ვთქვათ, ეს სოციალური ურთიერთობების მოთხოვნილება თუ პირიქით, აი რა პოზიტივი აქვს და რა ხარვეზი აქვს ახალგაზრდა მასწავლებლის შესვლას აუდიტორიაში. Სხვათა შორის კვლევებს თუ დაუჯერებთ, კვლევები რო ჩაატარეს ამ მიმართულებით, ვერ ვიკვლევა არის ჩატარებული, აღმოჩნდა რომ მასწავლებლები თვლიან, რომ მასწავლებელი უნდა იყოს ახალგაზრდა და მოსწავლეები თვლიან, რომ მასწავლებელი უნდა იყოს საშუალო ასაკის. ხო, რაღაცა ძალიან ისეთი უცნაური აცდენა მოვიდა შედეგებში, ხო? მე პირადად პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ძალიან მიხარია ახალგაზრდა მასწავლებლებს რომ ხედავ და ამ სფეროთი რომ დაინტერესებული არიან, იმიტომ რომ ჭირდება ჩვენს ქვეყანას ახალგაზრდა მასწავლებლები. ახალგაზრდა მასწავლებლები და სხვათა შორის მამაკაცების დეფიციტი არის კიდე სკოლაში. კი, ბიჭები გვჭირდება მასწავლებელი. ჭირდება აუცილებლად. და მეორე ის რომ ახალგაზრდას უფრო მეტი სხვანაირი ხედვები აქვს, უფრო სხვანაირად ფიქრობს, მეტად ცხოვრება წინ მიდის, იცვლება და იცვლება, ვითარდება და ვითარდება. ტექნოლოგიების გამოყენებაც უფრო შეუძლიათ. მეტად შეიძლება ისეთი მეთოდი მოიფიქროს და ისეთი რამ, რაც არც ერთ, რა ვიცი, მკვლევარს არ აქვს ჯერჯერობით, დაწერილი. ფიქრობ, უფრო საინტერესოს გახდეს და ძიების უფრო მეტად აქვს, ხო, ახალგაზრდას ასე ფიქრობ. და მოსწავლეებთანაც უფრო ხვდებიან როგორი ურთიერთობა უნდა დაიჭირონ. ძირითადად უკვე ახალგაზრდა მასწავლებლები სხვადასხვა მიდგომებით ასწავლიან, უფრო ბავშვზე მორგებულები არიან და არა ბავშვი არის თვით მასწავლებელზე მორგებული, რაც მეტად გავრცელებულია. მაგრამ დიდი კლასების მართვა. როგორ ფიქრობ, იოლია? აი თვით გააჩნია როგორ მიუდგები, თვითონ მასწავლებელი როგორ მიუდგება. მეგობრულიც უნდა იყოს, მაგრამ პარალელურად აი სიმკაცრე არ უნდა დაკარგოს. არც პასუხისმგებლობის გრძნობა უნდა გააღვივოს მოსწავლეებში, რომ შემდეგ იმათმა პასუხისმგებლობით მოეკიდონ მის საგანს და უფრო კარგად ისწავლონ. და ის მოგწონს პროგრამა, სასკოლო პროგრამა? აი ბანდაც 50-50-ზე ვარ იქიდან გამომდინარე, რომ აი მე პირადად ვარ ახლა
ისტორიის პედაგოგი და არის ბევრი რამ რაც არ მომწონს იქედან გამომდინარე რომ მნიშვნელოვანი თემები და საკითხები ეროვნული სასწავლო გეგმებიდან ამოიღეს რაც საჭირო არის რომ მოსწავლეებმა იცოდნენ მაგრამ პარალელურად დადებითი მხარე არის ის რომ აი ეს მეთოდები და სხვადასხვა აქტივობები რომლებზეც ვსაუბრობდით ეგენი უკვე წიგნში არის შეტანილი და აი მაგის საშუალებას უკვე გაძლევს ესე რომ ვთქვა მე-9 კლასის წიგნებში არის უკვე, მაგრამ პროგრამა თავიდან ბოლომდე სრულად შეცვლილია, რასაც ნამდვილად არ ვეთანხმები, იქედან გამომდინარე, რომ მოსწავლეებმა უფრო საშინელი წიგნებია, საშინელი წიგნები მე რასაც შევხედე. არა, დადებითი, ეგ შეიძლება მოიძებნოს, რომ უფრო მეტი, აქტივობებს უფრო მეტად აქცევენ ყურადღებას, მაგრამ თვითონ ინფორმაციის მხრივ მეტად ნაკლები და მწერი ინფორმაცია არის. და დამახინჯებული, ძალიან დამახინჯებული. სეგმენტური. როგორ შეიძლება ეპოქა გაიაზრო, რაღაცა თითო წინადადებიანი ემეთი, როცა იმხელა შესაძლებლობებია და იმდენი წყარო არსებობს, რომ ხო, აი ეგ არის, რომ ახალგაზრდა მასწავლებელი ვფიქრობ, დამატებით ინფორმაციასაც შეიტანს, რა თქმა უნდა. მე პირადად მხოლოდ და მხოლოდ წიგნის რესურსით არ უკმაყოფილდები, ვცდილობ უფრო დამატებითი ინფორმაცია მივცე და სრულყოფილად შევისწავლოთ თავიდან ბოლომდე თემა. იმიტომ რომ აი მე როდესაც ვსწავლობდი, მაშინაც არ იყო იდეალური წიგნები, მაგრამ იქ უფრო მეტი ინფორმაცია იყო და ჩემი მასწავლებელი, ვინც მყავდა, იმასაც დამატებით ინფორმაცია შემოქონდა, რაც მეტად ან ძალიან კარგი იყო და დღემდე მახსოვს. რა ვიცი, მგონი საინტერესოა, ხო, შენთვისაც და ალბათ ყველა ახალგაზრდა მასწავლებლისთვისაც ის გამოცდილება, ვთქვათ, რაც პირადად მას დაუგროვებია ეს ერთი და მეორე ის გამოცდილება, რაც კაცობრიობას გააჩნია, ხო, პედაგოგიკასთან მიმართებაში, მაგრამ ამას ფილოსოფიის გარეშე ვერავინ ვერ გააკეთებს და ხან წყდება ხოლმე ძალიან გული, რომ რაღაცერად ფილოსოფია ისეთ მეორე ხარისხოვან დისციპლინად არის გადატანილი ვითუმეტეს პედაგოგებისათვის ესა მგონია რომ ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ განათლების ფილოსოფია ერთ-ერთი ხერხემალი უნდა იყოს პედაგოგებისათვის. აი რას იტყოდი ისეთ რითაც ცოტათი დაეხმარებოდი ახალგაზრდა მასწავლებლებს, რომლებსაც ვერ გადაუწყვეტიათ, რომლებსაც უჭირთ. თან რა არის იცი? აი ევროპაში, აი მაგალითად იგივე ფინურ სისტემაში, ხო, როგორ არის, რომ მასწავლებელი ყოველთვის არის დარგის კვალიფიციური სპეციალისტი, იშვიათ შემთხვევაში არიან მაგისტრები და ძირითადად დოქტორები. ადამიანები, რომლებიც ფლობენ რაღაცა უზარმაზარ კვალიფიკაციას თავის სფეროში, ხო? მით უმეტეს ახლა თუ გავითვალისწინებთ სკანდინავიური ქვეყნების დამოკიდებულებას თვითონ განათლებისადმი და წარმოიდგინე, ასეთი ადამიანები ასწავლიან სკოლაში. და ეს ადამიანები, რომ ახალგაზრდა მასწავლებელი ხან რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი, ახალგაზრდა მასწავლებელი ორი გამოწვევის წინაშე დგას. ერთი, რომ თვითონაც უნდა გაიღრმავოს ცოდნა, იმიტომ რომ ახლა ბაკალავრიატ და უნივერსიტეტ დამთავრებული, თუნდაც 5 წლიანი რაც არის, 4+1 ეს პროგრამა და ნებისმიერი პროგრამა, რომელიც არის ახლა მით უმეტეს აკლებენ ხომ ამ წლებს, იქ იმ წლებში მიღებული განათლებით პროფესიონალი ვერ ხარ, გამორიცხულია და მე ეს ადამიანები მიდიან სკოლებში მასწავლებლად და ძალიან ორ რამეზე უწევთ მუშაობა, ესე იგი თავიანთი თეორიული ბაზის განვითარებაზე, როგორც პროფესიონალად შედგომაზე, მეორე მხრივ მეთოდოლოგიაზე, როგორ უნდა ასწავლო, ეს ორი სხვადასხვა რამეა, ხო? და მე მგონია, რომ მასწავლებელი როცა შედის, მას თეორია უკვე ისე უნდა კონდეს, რომ იმაზე ფიქრი აღარ უნდა უწევდეს, იმიტომ რომ მას საგაკვეთილო პროცესში უწევს მხოლოდ მეთოდოლოგიაზე და ბავშვს რო თვალებში უყურებს, ის ისე უნდა იყოს აღჭურვილი თეორიული ცოდნით, რომ მხოლოდ ამისი გამოყენების არეალად უნდა აღექვამდეს სამ სივრცეს. მეთოდები და მეთოდებზე და აი იმ საჭიროების განცდაზე უნდა იყოს ორიენტირებული. ხო და არა იმაზე, რომ ვაიდე და ახლა რა უთხრა და რომელ წელს იყო ეს ბრძოლა თუ რა ვიცი, რაღაცა ამაზე არ უნდა ფიქრობდეს რა. ან თეორიული ცოდნა, რა თქმა უნდა, სიღრმისეულად უნდა გქონდეს პირველ რიგში,
იქიდან გამომდინარე, რომ ის არის გადამცემი, ანუ ინფორმაციის წყარო სწორედ მასწავლებელი ამ შემთხვევაში, ხო? და თეორიული ცოდნა, რა თქმა უნდა, სიღრმისეული უნდა გქონდეს და ანუ უნივერსიტეტშიც ანუ საკმარისი არა, მეტად კარგი ცოდნა უნდა მიიღოს, ხოლო აი სკოლაში უკვე აი ეს პრაქტიკა მოგცემს იმას თუ როგორ უნდა ასწავლო და არა ის იმას თუ რა უნდა ასწავლო. რა უნდა ასწავლო, ეგ უნდა უკვე უნდა იცოდე. ხო, რა უნდა ასწავლო, უკვე აღარ უნდა იყოს, ხო. და ამიტომაც ვიძახი, რომ ამიტომაც გვაქვს ამ ხელა პრობლემა. ხო, რომ ძალიან დიდ წინააღმდეგ თვითონ სისტემა, აი მე მქონდა, ხო ვარ არა, ისა ვთქვათ ფილოსოფიის დოქტორი და მეთქი მოდი გამოვიჩინე ინიციატივა და მეთქი მოდი სკოლას დავეხმარები და რომელიმე ერთ სკოლაში ის სამოქალაქო განათლების მასწავლებლად წავალ, რომ რაღაც თან როგორი ისა მაქვს დროში არის არ ვიცი ალბათ ყველა წუთი 24 საათის ყველა წუთი აი რაღაც ძილის დროც გათვლილი მაგ რაღაც მინიმუმამდე მაქვს ჩამოყვანილი რომ მოვასწრო ის რისი გაკეთებაც მინდა და მიუხედავად ამისა მქონდა აი ასეთი რაღაცა თავგაწერვის მომენტი რომ მოდი რა სკოლებსაც დავეხმარები და ეს აღმოჩნდა რომ არ მქონდა იმისი უფლება რომ ხო ესე იგი იქ უნდა ჩააბარო რაღაცა მასწავლებლის პროგრამაზე რაღაცა პროფესიული ისეთი ბარიერები დამიყენეს რომ აი დოქტორი რო ვარ და უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი თურმე ეს არ არის საკმარისი იმისთვის რომ სკოლაში ასწავლო ხო აი ეგეთი რაღაცა ბრიყმული კანონმდებლობა კიდე ხო ცალკე ამბავია მაშინ როცა ილია ჭავჭავაძეც ამას იცახდა რომ ვისაც რა შეგვიძლია უნდა გავაკეთოთ სკოლისთვის და მე მგონია დღეს ყველაზე დიდი კრიზისი არის სკოლაში და მართლა აი ქუძე კაცი უნდა გამოვიდეს და ვისაც რისი გაკეთება შეუძლია ის უნდა გააკეთოს და აღმოჩნდა რომ ისე არის დარეგულირებული რომ იქ ვისაც რა შეუძლია კი არა ვერავინ ცხურსაც ვერ შეყოფს და ანუ ამასთან ერთად თვითონ რაც ხდება სკოლის შიგნით იმასაც ნორმალურად ვერგებს ყველა ესე რა ვთქვათ ანუ არ არის ბოლომდე სკოლების შესწავლილი. ის საჭიროებები რა გამოწვევების წინაშე. ხო, იმიტომ რომ სკოლებს არ აქვს უფლება რომ ილაპარაკონ ამაზე ხმამაღლა და იმ გამოწვევებზე რის წინაშეც დგანან. მარტო თითირამბების და სკოლა და მასწავლებელი ახსენდებათ არჩევნების დროს, როცა სიები არის შესადგენი და ეგა ამბავი ხო. რამე ხო არ არის ესეთი რისი თქმაც გინდა და მე არ გკითხე. ახალგაზრდა მასწავლებლებს ვეტყოდი, რომ ანუ პირველ რიგში ძალიან ბავშვური გადაწყვეტილება ეგ ერთი, იმიტომ რომ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას მოიცავს მასწავლებლობა. მეორე ის რომ არ უნდა შეეშინდეთ ახალი გამოწვევების, არც მოსწავლეების, თუ ყველაფერს, ანუ სიყვარული თუ დგება ესე რა ვთქვა და თუ ეს პროფესია გიყვარს, ამ შემთხვევაში ყველაფერი გამოგივა. მაგრამ იმ სიყვარულს ინტელექტუალური სიღრმე უნდა აღწევს. დიდი მადლობა რომ მოხვედი, დიდი მადლობა რომ მომეცი საშუალება რომ რაღაცა შენი თვალით შემეხედა დღევანდელი განათლების სისტემისთვის. ეს იყო პოდკასტი ლალისთან ყავაზე, ჩვენ ვიმყოფებით ლალიანთიცის საკვირაო სკოლაში და ჩემი სტუმარი იყო ელზა ჭიჭიეშვილი. ჯერჯერობით კიდე სტუდენტი, რომელიც ემზადება მასწავლებლობისთვის და ამისთვის ვიცი რომ ძალიან ბევრს შრომობს.